კარაზა ყველა კარი ჩვენი ქვეყნის განვითარების მოაქცია ქვეყანა იზოლაციაში და გადაკეტა ევროპისკენ მიმავალი გზა, რომელიც არის ქართველი ხალხის და ჩვენი მოქალაქეების არჩევანი კონსტიტუციურად გამაგრებული. ამიტომ ყოველგვარი ილუზია მინდა მიმართო პირველში ქართული ოცნების აღმოჩენებს, უნდა გაიქარწყლოთ პერსპექტივა ამ ქვეყანას ამ ხელისუფლების პირობებში არისო ტამბოვისკენ მიემართება ქვეყანა და ამიტომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს სამარცხვინო მოღალატეობრივი ხელისუფლება ჩამოვაშოროთ მშვიდობიანად ახალი არჩევნების გზით ხელისუფლებას და მოვიყვანოთ ქვეყანაში ნამდვილად პატრიოტული პროევროპული ძალები, იმიტომ რომ ევროპული არჩევანია სწორედ ეროვნული არჩევანი დღეს. ბატონო, პრეზიდენტმა ჩანიშნა დიპლომატიურ კორპუსთან, აი ევროპიდან რეზოლუციაც დამტკიცდა დღეს, ამაზეც რომ გვითხრა და ეხა წამოგვეწია კობახიძის ეს განცხადებაც. აი ამ რეზოლუციას როგორ შეაფასა ცალკე აღებული და შემდეგ უკვე კობახიძის ამ განცხადების შემდეგ ევროპისგან რა ნაბიჯები შეიძლება? ევროპის პარლამენტმა მიიღო უპრეცედენტო რაოდენობით 454 ხმით 77-ის წინააღმდეგ მიიღო გადაწყვეტილება და რეკომენდაცია გასცა ქართული ოცნების მამების დასანქცირებას. ამაზე მეტი სირცხვილი ქვეყნის რომ ყავს თავრობა, რომელსაც მთელი ევროპული სამყარო უწოდებს, არიან გამხალბებლები, ამბობს რომ ეს არჩევნები, რა ჩვენ ვამბობთ, რომ არ იყო ლეგიტიმური და იყო მიტაცებული და უფრო მეტიც ითხოვს ამ ქართული ოცნების მამების და ესე თქვათ ამ ადამიანების დასანქცირებას. ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი ჩაიკეტა. ილუზიები დამთავრდა. მე მოუწოდებ ყველას, რომ რეალურად შეხედოს ცხოვრებას. ქვეყანას ხავს თავრობა, რომელიც არის არალეგიტიმური, პარლამენტი, რომელიც არის არალეგიტიმური, პრეზიდენტი, რომელიც გუშინ შემოგთავაზეს არალეგიტიმური და ამას ემატება ბიძინა ივანიშვილი, კობახიძე, კალაძე, პაპუაშვილი, არ მინდა ვიმე გამორჩეს, ესე თქვათ ვინ არის კიდე, ღარიბაშვილი და ასე შემდეგ, რომლებსაც ელოდება სერიოზული სანქციები. ეს ნიშნავს, რომ ქვეყანას პრაქტიკულად გადაეკეტა მომავალი. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, გამოსავალი არის ერთი, ეს ერთი გამოსავალი არის ახალი არჩევნები, ამათი მშვიდობიანად გასტუმრება და ძალიან სწრაფად ევროინტეგრაცია.